დაკარგულ ქალაქში მომიყვანეთ. სიკვდილისთვის მოემზადეთ. სამარხში ასობით გველი იყო და ყველა ჩვენ გველოდებოდა? რა? იმ ტიპს რატო ვარგებენ? სისურელე გამოდის. წაშლა. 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 მისმინე ლორეტა, შენი ახალი ძეგნის PR კამპანია უნდა დავიწყოთ. არ შეიძლება მთელი ცხოვრება აბაზანაში იწოდა ყინულიანი პინო გრიჯიო ტროპა. სამყაროს ყველაზე სექსუალური ძეგნის ყდის მოდელი დეშ მაკმაჰონი. დეში რომ არ ხარ იცი ხო? პერსონაჟია და მე მოვიგონე. დეშ. მე დამსენე. სულელი. ო ბუშინ. დაკარგულ ქალაქზე თქვენი ძიგნი ძალიან მომეწონა. დარწმუნებული ვარ მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ საგანძურის პავნაში დამეხმაროთ. უკაცრავად, მაგრამ უარი უნდა გითხრათ. თქვენთვის ვეჯობია გადაიფიქროთ. ბორკილები მოხსენე. როდი შეიხსენით? ლორეტა სეიჯი დაიკარგა. მე გადავარჩენ. არ მინდა ჩემში მარტო მოდელს ხედავდეს. შენ აქ საიდან მოხდი? უნდა გადაგარჩინო. ხელოვნურის უნთქვა ვიცი, კარატეს სერტიფიკატი მაქვს. კბილეულის მაქვს. გაეკიდე. შენ სექსში ხო ასე ხდება? მართლა ლაუმორის დადეშის თავგა და სავალი მაქვს. მიდი ცოტას დაგეხმარები. აგერები. მაგას ნუ აკეთე. მიდი ნუ მეცრები. ციგნში ხომ არ გგონია თავი? ჩვენნაირებს ჯუნგლებში ჯამე. ახსენი ეს რა არის? მომაშორე შეხვეწე. ასე მქონია რომ სულსაც ხომწოვე. ეხლა გულიცავ. გეცხოს ნუ გამოსე. გონიცა მეურნე არიან. ყველა ტრაქზე მასის და მთელ სისხლს მწოვე. ძალიან ახლოს არ შეიძლება დაკარგული ქალაქი ვიპოვო. ეს საფუტ კონძულზე უნდა მოხვდეთ ორემ ჩემს მეგობარს და მოძოს ორივეს მოკლავე. საჭესთან მევხვდები. ლორეტა სეიჯ, აქედან გაგიყვანთ. რატომ ხარ ასეთი სიმპათიური? мама ჩემი ტელეწამყვანი იყო. გადარჩენა მანდაც სჭირდება. გონი მანდ არაფერი აწუხებს.